Taurobis tavjdomare Shuakhevs etsvia. Archil Khabadze mimdinare da dasrulebul infrastrukturul proektebs gaetsno. Regionis pirvelma pirma akhla dasrulebuli skola pansionati shenoba da atfaliera, romelits Taurobis informatsiit eksploatatsiashi ert tveshi unda shevides. Detalebs gaigebt chveni siuzhetidan. Შუახევში ხაბელაშვილები ახალდაბის წყალსადენის მშენებლობა მიმდინარეობს. მოწყობილია წყლის სათავე ნაგებობა. ამ ეტაპზე რკინის მილების ჩაწყობა შედუღებითი და აუზის მოწყობის სამუშაოები ხორციელდება. ბიუჯეტიდან პროექტის განსახორციელებლად 700,000 ლარი ხარჯება. მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით, აქ სასმელი წყლით მომარაგების პრობლემა საბოლოოდ მოგვარდება. ხარჯება 700,000 ლარი, დიდი ნაწილი 80% სამუშაოებისა შესრულებულია და დაახლოებით ერთ თვეში მაქსიმუმ ჩვენ გვექნება ახალი სისტემა წყლისა, რომელიც მიაწოდებს დაახლოებით 100-მდე კომს და უზრუნველყოფს 24 საათიან მიწოდებას. ფაქტიურად ამ პროექტის განხორციელებით კიდევ 1-2 პატარა პროექტი იქნება მთლიანად ხევის რაიონს ჩვენ წყლის უზრუნველყოფის პრობლემას მოხსნით. თავრობის თავმჯდომარემ უკვე დასრულებული პროექტებიც მოინახულა. უჩამბის საავტომობილო გზაზე გაბიონები და საყრდენი კედლები გაკეთდა. მოეწყო ასფალტ-ბეტონის საფარი. არჩილ ხაბაძის განცხადებით, სასოფლო გზების კეთილმოწყობის სამუშაოები მომავალ წელსაც გაგრძელდება. მომავლისთვის დაახლოებით 15 კილომეტრს გეგმავთ მხოლოდ შუახევის რაიონში, სადღაც 35 მილიონის ბიუჯეტი ექნება, თითქმის 70-80% მეტი საგზაო დეპარტამენტს და ვფიქრობ, რომ ჩვენი პრიორიტეტი, ერთ-ერთი პრიორიტეტი გზების მშენებლობა იქნება ისევ გაგრძელებული 2016 წელსაც. საერთო ჯამში წელს შუახევის მიმართულებით იყო დაახლოებით 10 კილომეტრი გზა და მინდა ვთქვა, რომ სადღაც ერთი კვირის ვადაში უკვე კვიახიძეების მიმართულებით დასრულდება და დარჩება ერთი ახალი ღონისძიება, ეს არის კილომეტრი და 800 მეტრი გზა, რომელიც არის გომარდულის მიმართულებით. და ვფიქრობ, რომ სადღაც ერთი თვის განმავლობაში ისიც დასრულდება. ზოგადად აჭარაში ჩვენ ქონდა წელს დაგეგმილი 62 კილომეტრი გზა, მინდა ვთქვა, რომ აქედან დარჩენილი არის დაახლოებით 15%. არჩილ ხაბაძემ უკვე დასრულებული სკოლა პანსიონის შენობა განათლების მინისტრის მოადგილესთან ერთად დაათვალიერა. ლადომ გალობლიშვილისგან მთავრობის თავმჯდომარემ პანსიონის ექსპლუატაციაში შესვლის ვადებთან დაკავშირებული ინფორმაცია მოისმინა. საგანმანათლებლო დაწესებულება 125 მოსწავლეზეა გათვლილი და ამ ეტაპზე მისი ინვენტარიზაცია მიმდინარეობს. ეს არის შუახევის ახლად დაშენებული პანსიონი. აქ დავხარჯით 793,000. ეს არის თანამედროვე სტანდარტების პანსიონი, რომელშიც ყველა სტანდარტი არის გათვალისწინებული. ასევე ჩვენ 120,000 ლარი შევიძინეთ აქ ინვენტარი. ეხლა მიმდინარეობს ინვენტარის აწყობის პროცესი და თვის ბოლოს ჩვენ გავხსნით და შეგვიძლია ვთქვა, რომ შუახევში გვექნება თანამედროვე სტანდარტების პანსიონი, რომელიც მოემსახურება შუახევის ახალგაზრდებს. პროექტი განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს საპანსიონო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიზნობრივი პროგრამის ფარგლებში ხორციელდება.